ახლა კი დროა საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინაცვლოთ. ბოლო სავაჭრო სესიაზე ძირითადი ამერიკული საფონდო ინდექსები ფაქტობრივად უცვლელად დარჩა, თუმცა ამ წუთებში საფონდო ბირჟებზე საკმაოდ მკვეთრი აღმასვლის ტენდენცია გვაქვს. როგორც დავათხედავთ, ამ წუთებისათვის ამერიკის 500 უმსხვილესი კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია 0.90%-ით არის გაზრდილი. ასევე იმატებს დოუ ჯონსის ინდუსტრიული ინდექსში შემავალი უმსხვილესი კომპანიების საერთო კაპიტალიზაციაც და ზრდის მაჩვენებელი 0.60%-ია, ხოლო ნასდაკის ტექნოლოგიურ ინდექსთან მიმართებით ზრდის მაჩვენებელი კიდევ უფრო მეტად მკვეთრია და იგი 1.22%-ში ადგეს. ამერიკიდან ვინაცვლებთ ევროპასა და აზიაში. ევროპის შემთხვევაშიც აღმასვლა გვაქვს და ამ შემთხვევაში ევროპის 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია დღის განმავლობაში 0.35%-ით არის გაზრდილი, ხოლო ჩინური, ანუ შანხაის კომპოზიტური ინდექსი დღის განმავლობაში 0.10%-ით გაიზარდა, ხოლო ერთადერთი დაღმასვლის ტენდენცია ძირითად ინდექსებთან მიმართებით იაპონიაში გვხვდება, სადაც ნიკეის ინდექსი თითქმის 1.5%-ით დაეცა, რაც საკმაოდ მკვეთრი ვარდნის მაჩვენებელია. ვინაცვლებთ ენერგეტიკულ ბირჟაზე, სადაც მთელი დღის განმავლობაში მაღალი მერყეობა და ვოლატილობა იყო. ჯერ იყო და დღის განმავლობაში ნავთობის ფასმა მიაღწია ერთწლიან მაქსიმუმს და ბარელი ბრენტის ღირებულება $97 გახდა, თუმცა ამ წუთებისათვის ბრენტის ფასი შემცირებულია $95.82-ამდე, როგორც დავათხედავთ, კორექცია გვაქვს ერთდღიან ჭრილში, თუმცა მაინც გასათვალისწინებელია, რომ ერთვეში ნავთობის ფასი თითქმის 13%-ით აღაზრდილი ბირჟაზე და არ არის გამორიცხული, რომ მაგალითად ხვალისთვის ბრენტის ღირებულება კიდევ ერთხელ დაუბრუნდეს თავის $97-იან ნიშნულს. WTI-ს ფასი $92, ხოლო რაც შეეხება რუსულ ნავთობს, აქ მატება გაცილებით უფრო მკვეთრია და იგი ამჟამად უკვე $83 ივაჭრება და როგორც თავათხედავთ, ერთდღიან ჭრილში მატების მაჩვენებელი თითქმის 7%-ს შეადგენს, რაც ამ წელს დაფიქსირებული უპრეცედენტო ზრდა, ხოლო ერთვეში მატების მაჩვენებელი დაახლოებით 21%-ია, რაც იმაზე მიუთითებს, რომ რეალურად ბირჟაზე რუსული ნავთობი საკმაოდ დრამატულად არის გაძვირებული. ეს ყველაფერი კი, რა თქმა უნდა, თავად რუსეთის ფედერაციის და საუდის არაბეთის გადაწყვეტილებებს უკავშირდებათ, რადგანაც მათ საერთაშორისო ბირჟას ნავთობის მიწოდება მკვეთრად შეუმცირეს თითქმის 2 მილიონი ბარელი კუმულაციურად დღეში. ვინაცვლებთ ამ შემთხვევაში ახლა უკვე ბუნებრივ აირზე, რომელთან მიმართებითაც ასევე გვაქვს აღმასვლა თითქმის 1%-ით გაზრდილი გაზის ფასი ევროკავშირის მასშტაბით და ამჟამად მეგავატი საათი ენერგიის ღირებულება ევროკავშირში თითქმის 40 ევროს შეადგეს. დაღმასვლა გვაქვს მეტალების ბირჟაზე, რომელიც გრძელდება უკვე კვირაზე მეტია და ამჟამად უკვე 1 უნცია ოქროს ფასი შემცირებულია $1.65, როგორც თავათხედავთ, ერთ კვირაში ვარდნის მაჩვენებელი თითქმის 3%-ია, ხოლო ვერცხლი ერთვეში თითქმის 9%-ით არის გაუფასურებული, რაც, რა თქმა უნდა, ფედერალური რეზერვის სამომავლო გადაწყვეტილების მოლოდინებთან არის დაკავშირებული, რადგანაც ინვესტორები ახლა უკვე ფიქრობენ, რომ ფედერალურმა რეზერვმა შესაძლოა მონეტარული პოლიტიკა 25 საბაზო პუნქტით უფრო მაღლა აწიოს, ვიდრე ამას ისინი თავდაპირველად ამბობდნენ და მოელოდნენ. ეს კი, რა თქმა უნდა, მეტალებზე ნეგატიურად აისახება, რადგანაც მაგალითად ოქროსა და დოლარს შორის საპირისპირო მიმართებაა ზოგადად ტრადიციულად. ვინაცვლებთ კრიპტო ბირჟაზე, სადაც ამ წუთებში საკმაოდ მკვეთრი აღმასვლა გვაქვს, 2.5%-ით არის გაზრდილი ინდუსტრიის საერთო კაპიტალიზაცია და იგი ამჟამად $1.90 ტრილიონს შეადგენს. ბიტკოინის ფასმა $27,200 მიაღწია, ხოლო ეთერიუმის ღირებულება დაახლოებით $1,650-ია, მატება 24 საათში 3.5%-ში ადგენს. საბაზრო კაპიტალიზაცია ბიტკოინისა $530 მილიარდია, ხოლო ეთერიუმის $199 მილიარდი. და ბოლოს ტრადიციულად ვინაცვლებთ ეროვნული ვალუტის გასვლით კურსზეც. დღევანდელ სავაჭრო სესიაზე ლარი ამერიკულ დოლართან მიმართებით ცირეთით გაუფასურდა და ამჟამად დოლარის ოფიციალური გასვლითი კურსი 2.68, ევროს გასვლითი კურსი 2.82, ხოლო ბრიტანული ფუნტ სტერლინგის გასვლითი კურსი 3.27 შეადგეს. ამ ეტაპზე ბირჟებზე სხვა საინტერესო ტენდენციები არ ეკვეთება, საქმე საღამოს კი სხვა მნიშვნელოვანი საკითხებით ვაღწევთ.